ხუთეულებზე ვთქვათ ორიოდე სიტყვა, სტუმართა ხუთეული დვალიშვილი, ტომასი, ლომიძე, ბაშამი და ოჩხიკიძე. მი და ოჩხიკიძე. მასპინძელთა ხუთეული სულაბერიძე. ხსნის აცილებულ ბურთს. ოჩხიკიძე იწყებს თავისი გუნდის ახალ შეტევას, ვერ მოასწრეს ოჩხიკიძის. კარგად ითამაშეს დაცვაში სტუმრებმა, ჩაჭრეს ეს გადაცემა, 3-1-ზე გავიდნენ და გაუტანა სულაბერიძე, სულაბერიძემ მტყორთა ჩააგდო და გახსნა ანგარიში. 8 ქულა თუ არ ვცდები მის ანგარიშზე, ორმაგი დუბლების დიდო სტატი. მაირინ ტომასი. კი, საპასუხოდ ბრაუნინგი იყო კარგი, ამ მოითითოს ბოიკინი, გაიძრა, გამოუტანა ბრაუნინგს. ბრაუნინგის სამქულიანი ზუსტია. ზუსტია, ბოიკინს ამოუტანა პერიმეტრზე. სამიანი გაუშვა ბოიკინმა და ჩააგდო. ჭინჭარაძე. ჭინჭარაძე ხალი შეტევაც იწყება. ბრაუნინგი. მოძრაობები შევიდა ბრაუნინგი და პირველად გაიყვანა დღევანდელ. შემოიტანეს მასპინძლებმა ბურთი ბერეკაშვილი, სულაბერიძე სამიანი გაუშვა, სულა ჩააგდო სულა. არა ზუსტია ეს, დაუფარეს უფრო სწორად. და აქეთ მიიღეს მას ბოიკინი უდგას ახლა კარგი გადაცემა ფარქვეშ და ორი ქულა. მოახერხა რაღაცნაირად ამ ორი ქულის აღება. 38-41, ოჩხიკიძე სამიანი. ჩააგდო ოჩხიკიძემ. სულაბერიძე, ბოიკინი, ვილსონი ფარქვეშ და კარგება ბურთი, ბრაუნინგი სამქულიანი ზუსტია. ბურთი იცვლება. ბურთი ჩააგდო. ბურთი მასპინძლებს რჩებათ, ბრაუნინგი სამიანზე ჩააგდო. და 40 მაღალი დააყენა მოედანზე, ისინი დიდ უპირატესობას ქმნიან ფარზე. აბა ვერ ჩააგდო. და კარგი გადაცემა ფარქვეშ ბაბილოძე და ორი ქულა. ბერიძე რჩება აცილებული ბურთი. და აქ მეტნი არიან შეტევაში, ორი ქულით უნდა დასრულდეს და ასეც არის. კი ბატონო. სტუმრებს კარგად აქვთ სამწამიანი ზონა გადაკეტილი. ჭინჭარაძე სამიანი და ჩავარდა ბოლო-ბოლო. ლომიძის საპასუხო სამქულიანი ზუსტი. მოძრაობა შევიდა ჭინჭარაძე ტყორცნა და ჩააწყებს ახალ შეტევას თავისი გუნდისას. ტომასი სამიანი ესროლა ტომასმა, ჩააგდო ტომასი. არ შემდეგ ტომასი. ტომასი, აბატონო ტომასი ჩააგდო კიდე. ოჩხიკიძე, ტომასი. ამის შემჩერებელი არავინაა და კი ბატონო ტომასის მორიგი ორი ქულა. ამ შეხვედრისა იქნება აი ეს ანგარიში. 79-96, 17 ქულა ბათუმელთა სასარგებლოდ და ისინი სერიაში დაწინაურდნენ. ანგარიში ხდება 2-1. სერიის მეოთხე შეხვედრა კიდევ ერთხელ შეგახსენებთ გაიმართება ამავე.